Zaza Bibilashvils მივესალმები, რომელიც ამ თემაზე ესაუბრება. მოგესალმებით Zaza, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩემი სტუმარი დაბრძანდით. მადლობა მოწვევისთვის და მაშინ როდის დასრულდა მადლობა. როდის დასრულდა ომი? ამაზე თითქოს ტაბუ იყო დადებული. არ ვლაპარაკობდით. იმდენი ვილაპარაკეთ თქვენს და არა მხოლოდ თქვენ სხვებმაც, რომ შალვა პაპუაშვილიც კი მე ვარაუდობ მაინც რომ თქვენს და არა მხოლოდ თქვენ გამოგვეხმაურა. პირველ პირში ვიტყვით, ქერის ნებართვით. როდის დასრულდა ომი, დიდი სამამულო ომად წოდებული, რომელიც მეორე მსოფლიო ომის ნაწილია, რასაკვირველია საერთოდ. რატომა ამ თემაზე ღია საუბარი მნიშვნელოვანი? ვინმე მეტყვის რომ რაღა მნიშვნელობა აქვსო, მაგრამ ანუ რატო უნდა ვატკინოთო მაგალითად ომის დარჩენილ ვეტერანებს გულიო, მაგრამ არ უნდა ვატკინოთ რასაკვირველია, მაგრამ მაინც რატომ არის მნიშვნელოვანი ამ თემაზე საუბარი? პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ პუტინისთვის მეორე მსოფლიო ომი არის ახალი რუსული იმპერიული იდენტობის ქვაკუთხედი. საბჭოთა კავშირი რო დაინგრა, მე ეს იდეოლოგიური სიცარიელე შეიქმნა, რა არცადეს რუსებმა, ხო, თითქოს რაღაც მართლმადიდებლობა, ტრადიციები, მაგრამ ყველაფერი შედარებით მყიფე აღმოჩნდა და აი ამ ახალი რუსული იდენტობის საფუძველში მან მეორე მსოფლიო ომში გამარჯვების თემა შესთავაზა საკუთარ ხალხს, არ ვიცი საკუთარ ხალხს ესეც პირობითია, ვინაიდან მისთვის საკუთარი არავინ არ არის, ხო, როცა ჭირდება მილიონ ჩეჩენს მოკლავს თუ 9 მილიონს უკაცრავად ან ნებისმიერ სხვას, ანუ შესაბამისად ნებისმიერი ქართული პოზიციონირება ამ თემასთან დაკავშირებით ამ ჭრილში და ამ კონტექსტში უნდა განვიხილოთ, ხო? ეს არ არის რაღაც ისტორიული მოვლენა, რომელსაც დამოუკიდებლად ვაფასებთ. ამ ისტორიულ მოვლენას გააჩნია თანამედროვე კონკრეტული პოლიტიკური დატვირთვა. და იგივე პაპუაშვილი ახლა რომელიც თქვენ ახსენეთ, არის ერთ-ერთი პირდაპირ რუსულ ნარატივზე, ხო? ახლა იქ ეჭვები გამოითქვა, რომ ეს უბრალოდ თანხwebdriverა თუ პირდაპირ ვერტიკალი, ახლა ამაზე ჩვენ არ გვაქვს საკმარისი ინფორმაცია, რომ ხო, საკმარისი ინფორმაცია არ გვაქვს, მაგრამ მეორე კითხვა სწორედ ამას ეხებოდა ყოველ შემთხვევაშიც მინდოდა დამესვა. არა გვაქვს საკმარისი საფუძველი გასაკვირველია, მაგრამ ვერსიების განვითარების უფლება კი გვაქვს. და არავის შეუზღუდავს ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით, ან ცდილობენ, მაგრამ ვერ ახერხებენ, რომ ვერსიები განვითაროთ. მე რომ ჩემთვის რო გეკითხათ თქვენ, მე თამამად გეტყოდით, რომ ეს რუსული ხაზია და ვარაუდობ, ალბათ ამ სიტყვას მოვიშველიებდი, რომ FSB-ს პირდაპირ დავალება. აი, იმიტომ რომ პაპუაშვილი ასე მიზან მიმართულად ძალიან თანმიმდევრულია და ეს არ არის უბრალოდ ეს შემთხვევითი თანხwebdriverები და შემთხვევითი დამთხოვები, ხო? აბსოლუტურად პირდაპირ აი რუსული ნარატივი არის მისი ყველა გზავნილის უკან. რაც შეეხება იმას, ირაკლი ბოდიში ვაგაწყვეტინეთ, ანუ როდის დამთავრდა ომი, დავიწყოთ იქიდან როდის დაიწყო ომი, ხო? საბჭოთა კავშირი და რუსეთი ისე აჩვენებს სამყაროს თავს, გეგონება რაღაცნაირი უმანკო მსხვერპლი იყო ამ ომის აწყებაში არ მონაწილე დაწყებაში უშუალო მონაწილე კი არ იყო. პირველი 2 წელი იყო გერმანიის მხარეს, ანუ ერთი მხარე იყო. მაყურებელს განუმარტოს, რომ Zaza გულისხმობს 29-დან ვიდრე 41 წლის ივნისს. რა თქმა უნდა, მეორე მსოფლიო ომზეა საუბარი. 39 წელს, როდესაც ჰიტლერი და სტალინი შეთანხმდნენ და შეთანხმდნენ იმაზე, როგორ უნდა გაეყოთ აღმოსავლეთი ევროპა, ერთადერთი სხვაობა მათში იყო ის, რომ სტალინს მეტი მოთმინების უნარი აღმოაჩნდა და 2 კვირა დაიცადა. შეიქმნა ოპტიკა იმისა, რომ ეს ომი დაიწყო ჰიტლერმა, როდესაც ჰიტლერმა დაიკავა პოლონეთის დასავლეთი ნაწილი და მან 2 კვირის შემდეგ დაიკავა ომით, ჯარით და ოკუპაციით, რა თქმა უნდა, დაიკავა პოლონეთის აღმოსავლეთი ნაწილი, დაიკავა ესტონეთი, ლატვია და ლიეტუვა. ჩვეულებრივი აგრესორი იყო და ეს აგრესია არ ყოფილა არც დამთხოვება, არც ვინმეს გათავისუფლება, არც ვინმეს მოწოდებაზე გამოხმაურება, ჩვეულებრივი რუსული იმპერიული პროექტი იყო, რომელიც შეთანხმებით განახორციელა ჰიტლერთან. ჰიტლერმა წაიღო ის, რაც თვითონ უნდოდა, 1 სექტემბრიდან 17 სექტემბრამდე დასავლეთი პოლონეთი და აღმოსავლეთი პოლონეთი და ბალტიისპირეთი წაიღო სტალინმა. და შემდეგი 2 წელი მათ შორის რიბენტროპ-მოლოტოვის პაქტი ხო რუსულ ლაპარაკობთ, ხოლმე ეს არის 39 წლის შეთანხმება რუსეთსა და კი ბატონო, ეს ერთი მხარე იყო. უბრალოდ რაღაცა ეტაპზე ეს პროექტი აღარ დაალაგდა და მე თავი მოიმკვდარუნეს და თავი მოისაწყლეს, რომ ვაიმე ჩვენ ესეთი უმანკო მსხვერპლი ვართ ამ ბოროტებისო. სინამდვილეში ეხა მეორე რო გადავახტეთ რაღაც მოვლენებს, ხო და ბოლოსკენ გავიდა, რახან ომის დასასრულზეა საუბარი. ერთი არის ამ ორ ბოროტებას შორის ომი, დიახ, ორ ბოროტებას შორის ომი, ვინაიდან ვერანაირად ვერ დავაყენებ მე იგივე ინგლისისა და გერმანიის დაპირისპირებას, გერმანიისა და საბჭოთა კავშირის დაპირისპირების ჭრილში, ვინაიდან იქ იყო დემოკრატიული სამყარო და სახელმწიფო ნაცისტური გერმანიის წინააღმდეგ, აქ იყო კომუნისტური ბოროტება, რომელმაც საბოლოო ჯამში ბევრად მეტი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა ნაცისტური ბოროტების წინააღმდეგ, ხო? აი ეს ომი იყო და ამ ომის დასრულების
დაბომბვების შემდეგ მოხდა კიდე არაერთი დანაშაული და აი რაღაც საოცარი მასშტაბის დანაშაული. დავიწყოთ იმით, რომ აღმოსავლეთ ფრონტზე თუ ყოფილი აღმოსავლეთ ფრონტის ტერიტორიაზე საბჭოთა ჯარმა ალბათ სოფლიო ისტორიაში უპრეცედენტო მასშტაბის გაუპატიურებები ჩაიდინა. ანუ აქ საუბარია მილიონობით გაუპატიურებაზე. ეს არ იყო ვიღაც გაგიჯებული რუსი სალდათი, რომელიც უბრალოდ მიუშვეს. ეს იყო პრინციპში პირდაპირი უთქმელი, შეიძლება სადმე არქივში დაცულიც იყოს ეს ბრძანება, რომ მიდით არაფერზე არ შეიკავოთ თავი. და მეორე ეს იყო ეთნოწმენდა. მეორე ომში გამარჯვება არ არის ეთნოწმენდის ინდულგენცია და არ არის საფუძველი ხო? ეს იყო ეთნოწმენდა, ამას წინათ ლაშა ბაქრაძეც წერდა ამაზე. 14 მილიონი გერმანელი აყარეს და უბრალოდ გადაასახლეს სხვა ტერიტორიაზე და ასობით ათასი დაიღუპა ამ გადასახლების პერიოდში. შესაბამისად საუბარი იმაზე, რომ რაღაც ჩვენ რუსეთთან უნდა პოზიციონირებდეთ მხოლოდ აი ამ გლობალური მოვლენებიდანაც კი ჩანს რომ არაადეკვატურია. ხა რაც შეეხება უშუალოდ საქართველოს როლს, დავსვათ მარტივი კითხვა, მე თქვენი გადაცემის დასაწყისის მხოლოდ ნაწილი ვნახე, დარწმუნებული ვარ ეს კითხვა დაისვა კიდევაც. მარტივი კითხვა მდგომარეობს იმაში, საქართველოს თავისი ნებით აირჩია მეორე მსოფლიო ომში მონაწილეობა? გასაკვირველი არა, მე დავსვი ეს კითხვა ამ სხვა რედაქციით მართალია, მაგრამ მაინც დიახ, მანამდე 20 წლით ადრე ესეც უნდა გავიხსენოთ, გასაკვირველია. ამ ახალგაზრდების რამდენიც დაიღუპა? 700.000 იყო წასული დაახლოებით საქართველოს. წასული, თუნდაც ეს უნდა მოვიშველიოთ, მაგრამ მაინც ესე გარეკილი, გაწაყვანილი, რა ვიცი, შედარებით კულტურულებით შეგვიძლია ვიყოთ და შეგაშდარებით არალიტერატურულებით, ხო? მანამდე 20 წლით ადრე სტალინმა და სწორედაც რომ სტალინმა სხვებთან ერთად დაიპყრო ეს ქვეყანა და ამ ახალგაზრდების ძმები ან მამები პირდაპირ მნიშვნელობით ამოხოცა. აღარ ლაპარაკობ, რომ საქართველოს სახელმწიფო გააუქმა და შესაბამისად ეს არ იყო არც ერთ შემთხვევაში ჩვენი ომი, მით უფრო ჩვენი ქვეყნისთვის ომი, იმიტომ რომ იდენტობა ამ ახალგაზრდებს, დახოცილებს, გადარჩენილებს და ასე შემდეგ, იმ ჟამიდელ ახალგაზრდებს, ბუნებრივია რომ საბჭოთა კავშირთან არ ჰქონია და არც უნდა ჰქონოდათ. სამამულო ომს ახსენებენ კიდევ ამ კონტექსტში და ჩვენთვის სამამულო ომი მე-20 საუკუნეში იყო ომი რუსეთსა და საქართველოს შორის. ომი, რომელიც 5 კვირა გრძელდებოდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ამ ნაწილში ჩვენი ცოდნა ძალიან მწირია და ბევრს გონია, რომ აი კოჯორში და ტაბახმელაში იყო რაღაც ჩეტაკებები, მარო მაყაშვილი, იუნკერები და მორჩა. სინამდვილეში ეს ომი გრძელდებოდა 5 კვირა და 5 კვირა არის ძალიან დიდი დრო, რო შევხედოთ მასშტაბს. იგივე მეორე მსოფლიო ომში გერმანიამ თავის ხელა საფრანგეთი 4 კვირაში ბეჭებზე დასცა. პოლონეთი 2 კვირაში დაიპყრო, ხო? შეარაღებულ წინააღმდეგობის მიუხედავად და ეს ერთი ციცქნა საქართველოს აი ამ ბოლშევიკურ ბოროტებას 5 კვირა ებრძოდა და 5 კვირის შემდეგ მოხდა მხოლოდ ჩვენი ხელისუფლების, ლეგიტიმური ხელისუფლების წასვლა ემიგრაციაში ბათუმიდან 17 თუ 18 მარტი იყო, ხა ზუსტი დღე არ მახსოვს. აი ეს იყო ჩვენი სამამულო ომი. ის ომი, რომელიც 51-დან 45 წლის ჩათვლით მიმდინარეობდა საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე, იყო მეორე მსოფლიო ომის ნაწილი და საქართველოს სამამულო ომი არ ყოფილა, ეს იყო რუსეთის სამამულო ომი. ეს იყო მეორე მსოფლიო ომის ნაწილი, რომელშიც ქართველები მათი ნების მიუხედავად ჩართო ოკუპანტმა. მათი ნების მიუხედავად რატო ამბობ ამას? იმიტომ რომ მეორე მსოფლიო ომის დროს ძალიან ბევრი ქვეყანა იყო, რომელიც ზოგი კი ბატონო, გერმანიამ დაიპყრო, ზოგი ზოგმა ნეიტრალიტეტი შეინარჩუნა ომდე ან რაღაცა პერიოდი ომის განმავლობაში, მაგრამ მათი სუვერენული გადაწყვეტილება იყო როგორ მოიქცეოდნენ, ხო? ეხლა დღეს მაგალითად ჩეჩნებს და ბაშკირებს და თათრებს რომ იერეკება პუტინი უკრაინის წინააღმდეგ ომში, ეს ხო არ არის ჩეჩნების ომი. ეხლა ვიღაც ჩეჩენმა რო თქვას, რომ მე უკრაინაში ჩეჩნეთის სამამულო ომში ვიბრძვიო, ხო? ეს ხო აბსურდი იქნება და იგივე ხდებოდა მაშინ მეორე მსოფლიო ომის დროს, ხო? ქართველები ქერჩში იქნებოდა თუ სხვაგან საქართველოს არ იცავდნენ. როდესაც საუბრობენ იმაზე, რა მოხდებოდა, ხო? აი მაგალითი მინდა მოვიყვანო. ხა 300.000 და 700.000 ბევრჯერ გაჟღერდა ეს ციფრი, დავიწყოთ აქედან, ხო? 700.000 კაცი წაიყვანეს ომში ქვეყნიდან, რომლის მოსახლეობა ბოლო აღწერით იყო 3.5 მილიონზე ოდნავ მეტი. იმჟამინდელი ახსენეთ. ხო, 39 წლის აღწერით. ფaqat საოცარი ციფრი. აი 700.000 კაცი რო წასულიყო ქართულ არმიაში, იგივე რუსებთან საბრძოლველად, ანუ არა მხოლოდ დავიცავდით ჩვენ ქვეყანას, არამედ მართლა ნიკოფსიიდან დარუბანდამდე ქვეყანა გვექნებოდა. ან გერმანია რომც გაემარჯვა ან რაღაც წინსვლა ჰქონოდა კავკასიის მიმართულებით, გასაკვირველია 700.000 კაცი, 300.000 კაცი არ შეეწირებოდა. მაგალითები მინდა მოვყვე ამასთან დაკავშირებით, აი დანიას ჰქონდა გერმანიასთან ომი. ხან მოკლე ძალიან, მაგრამ ომი.
იცით რამდენი დაიღუპა დანიაში? 3000 დანიელი. 5 მილიონი არის დანიელები დღეს, ანუ ჩვენ ხელა ქვეყანაა 3000 დანიელი დაიღუპა. 100 ჯერ ნაკლები ვიდრე ქართველი. ასევე დაახლოებით ამდენივე შვედი მოკვდა ომში, დაახლოებით ამდენივე ნორვეგიელი, ოდნავ მეტი ბულგარელი, ოდნავ მეტი ჩეხი. აი რო გავაერთიანოთ ყველა ეს ქვეყნები, ვინც მე დავასახელე, ბევრად ნაკლები ადამიანი მოუკვდათ მეორე მსოფლიო ომში ვიდრე ქართველებს და რატომ მოკვდნენ ეს ადამიანები? მე არ ძალიან მინდა სწორად გაიგოს ყველამ რომ ეს არანაირად მათი ხსოვნის დაკნინება არ არის. საუბარია ისტორიულ მოვლენაზე, ხო? რუსეთმა ისინი გამოიყენა საკუთარ ომში. წავიკითხოთ ჩვენი ისტორია, იგივე შვებოდან მონღოლები, იგივე შვებოდა ძალიან ბევრი დამპყრობელი, ხო? შემოდიოდნენ და იმაზე მეტი ხალხი მიყავდათ საკუთარ ომებში საომრად, ვიდრე ჩვენ გამოყავდა საკუთარი სამშობლოს დასაცავად. აქედან გამომდინარე, საუბარი იმაზე, რომ ჩვენ რუსეთთან ერთად უნდა აღვნიშნოთ ეს თარიღი, არის საქართველოს სახელმწიფოებრიობის და ქართული იდენტობის შეურაცხყოფა. ვიმეორებ, ჩვენ 300,000 კაცი რო დაღუპოდა რომელიმე ომში, საქართველოს, რა ვიცი, სხვა სახელმწიფო იმპერია ვიქნებოდით ალბათ, ხო? მართლა იმპერია ვიქნებოდით. აქ საუბარია იმაზე, რომ ჯერ დაგვიყრეს და რო დაგვიყრეს იმ ომში რამდენი გამოვიდა, მაშინაც ახლა ზუსტი ციფრი არ ვიცით, მაგრამ ალბათ 10 ჯერ ნაკლები ომობდა. სხვადასხვა მიზეზის გამო და აქ იძულებითი მობილიზაციით რუსებმა ქართველები წაიყვანეს და აომეს, რა ვიცი, ფინეთის ომიდან დაწყებული მთელი აღმოსავლეთის ფრონტის გაყოლებაზე. ანუ იქ სადაც ჩვენ არანაირი ინტერესი არ ქონია და ვიმეორებ, ჰიტლერი საქართველოში რომ შემოსულიყო, ან არ შემოსულიყო, ღმერთმა უწყის ესო სპეკულაცია, არ ვიცით რა მოხდებოდა, რა ვიცი, შევიდა დანიაში და მოკვდა ჯამში 3000 დანიელი. ჯამში 5 წლის განმავლობაში, 40-დან 45 წლამდე, ჯამში. ხო შეიძლება და ასე სცენარის დაგვეშვა. თქვენს წინ ახლა ქართული ოცნების რომელიმე მომხრე ან პოლიტიკური ხელმძღვანელობის თუ ამას პოლიტიკური ხელმძღვანელობა ჰქვია საერთოდ წარმომადგენელი რომ იყოს, შეიძლება ამგვარი კითხვით მოგმართოთ ან ოპონირებას ცადოს ოკუპანტს. გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრ რამეს აზიანებს, ვნებს, ანგრევს, სხვა თვარაფერი ქვეყანას ანგრევს, ხო, სახელმწიფოებრიობას უსპობს. გარკვეული სიკეთეებიც მოაქვს. ეს ხდებოდა ბევრგან და ხდებოდა ჩვენთანაც. თუ ობიექტურები ვიქნებით. სიკეთეები ალბათ მაინც ბჭყალებში ჩასასმელია, მაგრამ ისინი კი ბჭყალებში ამ სიტყვას არ ჩასვენ. მაგალითად, მე-19 საუკუნეში დაგვაზიანეს, დაგვანგრიეს 1801 წლიდან აგი 1811 წელს საერთოდ ავტოკეფალია გაგვიუქმეს, მაგრამ რუსთაველის გამზირზე სადაც თქვენ ყოველდღე ან ორ დღეში ერთხელ ხართ ხოლმე აქციაზე, იქ ოპერისა და ბალეტის თეატრი ააშენეს და იმ ოპერისა და ბალეტის თეატრს თუ არ ვწდები აწერია კიდეც რომელ წელს არის დასრულებული ეს შენობა. სამეგრელოში რამდენად ხშირად ახართ ხოლმე არ ვიცი, მაგრამ როცა მგზავრობთ ხოლმე ერთი ორგან ორჯერ მაინც სამჯერ მეტჯერ გინახავთ ენგურხესი. მე-20 საუკუნეში გააკეთეს ენგურხ, გაგვიკეთეს ენგურხესი. სამეგრელოში შესაძლოა იშვიათად ჩადიხართ ხოლმე, მაგრამ აქ სპორტის სასახლესთან უფრო ხშირად ხვდებით, ან მეტროში მეტროთი უფრო ხშირად გზავრობთ. დასაკვირველია ეს სიგიჟეა. ჩემი კითხვა სხვა რამეა, ცხადია სიგიჟეა, მე მესმისასაც მიპასუხებ და ასე შემდეგ. მაგრამ ამ დისკურსს როგორც ასეთს, ამ თემებს როგორც ასეთს სპეციალურად წვეთ-წვეთად გვიგდებენ? რომ შეაჩვიონ ჩვენი ყური? უკვე არც თუ ისე წვეთ-წვეთად და აი ამ მაგალითებმა, რომელიც ირაკლი შენ მოიყვანე, გამახსენა ერთი სახალისო ისტორია. ჩემი მეგობარი იყო ირანში წლების წინ და ჩვენ ყველანი რაღაც სტერეოტიპები და კლიშეებით გავიზარდეთ და ჩავიდა ისპაჰანში, ნახა ის ცნობილი ალავერდინ-ხან უნდილაძის მიერ აშენებული ხიდი, რომელიც მაშინ გახდა სპარსეთის სახელმწიფოს პრემიერ-მინისტრი ფაქტობრივად და თავის იქაურ მასპინძელს უთხრა, რომ ესო ქართველმა აშენაო და იმან უპასუხა, რა ვიცი, სპარსელი პრემიერ-მინისტრი იყო, ან სპარსი პოლიტიკური მოღვაწე იყო, დაბა რა უნდა ექნაო. ანუ მისთვის ის ალავერდინ-ხან უნდილაძის ქართველობა იყო ღიმილის მომგვრელი, იმიტომ რომ სპარსი ირანელი მოღვაწე იყო. შახამასის სამსახურში იყო. რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ რომ საუბრობ, ჯერ ერთი თვითონ სტალინს უთქვამს, რომ რუსი ვარ მე, ხო? მე თქვენ შესავალშიც იყო საუბარი, რომ ამ ომს მოიაზრებდა სლავი ხალხების ომად. ჩვენ საერთოდ არც კი გვახსენა რაღაც სიტუაციაში. საერთოდ რა ქართველობაზე ვსაუბრობთ სტალინის, როდესაც კაცი დედის სანახავად არ ჩამოსულა 20 წლის განმავლობაში. ანუ დედამისი ისე გარდაიცვალა, რომ დედამისი არ უნახავს მას შემდეგ, რაც საქართველო დაიპყრო მისმა რუსულმა არმიამ.
ხო რა ქართველობაზეა საუბარი ამ კაცზე სადრო ელაპარაკო ადამიანურ კონტექსტში ხო შესაბამისად ის მაგალითები რომელიც ჩვენ მოვიყვანეთ არარელევანტურია ანუ როდესაც იმპერია გიპყრობს იმპერია რაღაცას აშენებს მისი ტერიტორია რომ მის ტერიტორიას ავითარებს თუ ხო ავითარებს ალბათ ბრჭყალებში მაინც საკუთარი მიზნი ხო გროზნო მაგალითად ჯერ მიწასთან გაასწორა დღევანდელი გროზნო ბევრად უკეთესია ვიდრე დუდაევის დროინდელი რაღაც იმიტომ რომ რაღაც მაღალი სახლები დგას ხო შენობები და ასე შემდეგ მაგრამ თავისუფლება დაკარგულია ბრძოლის უნარიანობა დაკარგული განადგურებულია სულიერად გადაგვარებულია ნუ ის ფენა რომელიც მართავს ყოველ შემთხვევაში ამ ქვეყანას და დიახ ქვეყანას გულისხმობ ჩეჩნეთის შემთხვევაში ხო შესაბამისად ადამიანები რომლებიც ამაზე საუბრობენ უბრალოდ სხვა კატეგორიებით ჯელობენ ეს არიან ადამიანები რომლებიც ვერ აცნობიერებენ რა არის სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა რა არის პიროვნული დამოუკიდებლობა ვინაიდან თუ ვიტყვით რომ კაი ეროვნული იდენტობა ეროვნული იდენტობა ხო იდენტობას ყალბი ეროვნული იდენტობის შემოთავაზებას სურს ასე მაგალითად პაპუაშვილს თუ სხვა ყალბი კატეგორიებით გვემსჯელება ყალბღირებულებებს ყველაფერი ყალბია მათი მხრიდან აბსოლუტურად ყველაფერი ყალბია დავიწყოთ იქიდან რომ რამდენიმე წლის წინ ჯერ იყვნენ ევროპელი სოციალისტების ოჯახის წევრები მე იქიდან პანჩურით გამოაგდეს და ეხლა ვითომ არიან რაღაც მემარჯვენე კონსერვატორები მაგრამ გუშინ გერმანიის ელჩმა ძალიან კარგად თქვა ძალიან დოზირებული ირონიით რომ ვერ გავიგეო ამ კაცმა ან არ იცის ევროპა რა არისო ან თავს ისე გვაჩვენებს რომ არ იცისო და ორივე შემთხვევაში ძალიან თქვა გერმანიის ელჩმა ხო ვისე თქვა პაპუაშვილს ან არ იცის ევროპა რას ნიშნავსო და ან თავს ისე აჩვენებს რომ არ იცისო და ხა ძალიან დიდი ბოდიში და პაპუაშვილისგან ევროპას ლექციები არ წაეკითხება და არც ერთი იმ ადამიანისგან რომელიც დღეს რუსეთს ემსახურება საქართველოს ხელისუფლების რანგშველია ესა გავცდეთ თქვენის დებართით პაპუაშვილს რა მოხდა გუშინ აი კონცეპტუალურად რა მოხდა გუშინ ოღონდ ჩვენგან დაახლოებით 2100 კილომეტრში ანუ იგულისხმება მოსკოვი წითელი მოედანი აღლუმად წოდებული თუ გნებავთ ასე პუტინმა ვერ გაბედა და არა მარტო ვერ გაბედა ვერც მოახერხა მე ესე ვაფასებ ძიმე ტექნიკის ორ ტანკს მოახერხებდა როგორ ხას მაგრამ როგორ ჩანს მოსკოვსა და მოსკოვის შემოგარენში უხეშად 8 ტანკი არ არის ან 18 პირობითად ამიტომ 8 ტანკის თუ 2 ტანკის გამოყვანას ხო ამჯობინა რომ ტანკების გარეშე და ძიმე ტექნიკის გარეშე ჩაეტარებინა ეს აღლუმი ეს მარცხია რეალურად კონცეპტუალური მარცხია ეს რუსეთის თქვენი შეფასება დავიწყოთ იქიდან რომ როგორც მე წავიკითხე არ მიყურებია ცხადია იმიტომ რომ ანუ ფრაგმენტები ხო ნახე ბატონ ფრაგმენტები ვნახე მაგრამ როგორც წავიკითხე ეს ხო ყველაზე მოკლე 45 მაისო აღნიშნა რომელიც ისტორიას ახსოვს წითელ მოედანზე ეს უკვე თავისთავად რაღაცას ნიშნავს. ის რომ სამხედრო კომპონენტი არ ყოფილა, ანუ სამხედრო აღლუმი არ გამართულა, ესეც რაღაცას ნიშნავს. მე ვიტყოდი ხა ახსნასაც აზრი არ აქვს, იმდანაც აშკარაა თუ რას ნიშნავს და პრაქტიკულად არავინ რო არ იყო ის ბადრი გუნბა თუ ვინ არის ეს ვიღაც კლოუნი რო ყავთ აფხაზეთში. არც მიესალმა იმას მეორე იმას ხო რო არც მიესალ ხო აი ეგეთი ყავდა ერთ სამი კაცი მე მგონი და ეგ იყო მთელი მათი სტუმრების სია. შესაბამისად რუსეთი არის იზოლირებული, რუსეთი არის სუსტი, რუსეთი არის იმ მდგომარეობაში, როცა ზელენსკი დასცინის და წინადღით იძახის რომ გაძლე უფლებას რომ ჩაატარო წითელ მოედანზე აღლუმი და არ დაგიბომბა მშვიდად იყავი ეს მას შემდგომ თითქმის 5 წელი არ გას რომ მე-5 წელი მიდის უბრალოდ რაც რუსეთმა დაიწყო ომი უკრაინის წინააღმდეგ და აპირებდა რომ სამ დღეში კიევში გაემართა აღლუმი ხო და ამის ნაცვლად მე-5 წელიწადს უწევს რომ აი ესეთი ტიპის დამცირება აიტანოს ზელენსკისგან რაც შეეხება მარცხს მე სამხედრო ელემენტზე უფრო შორს წავიდოდი ვინაიდან ახლა სამხედრო თვალსაზრისით ზუსტად რა როგორ დაალაგდება ჩვენ არ ვიცით, თეორიულად ვერ გამოვრიცხავ რომ შეიძლება რაღაც ტერიტორიული გაცვლები მართლა მოახდინონ, ხო რაღაცის ხარჯზე ან არც მოახდინონ, მაგრამ ეს ამ ეტაპზე უმნიშვნელოა, ვინაიდან მთავარი გამარჯვება უკრაინამ უკვე მოიპოვა და მთავარი მარცხი რუსეთმა უკვე განიცადა. ეს არის რა პუტინის უამბობდა და გეოპოლიტიკოსებიც ამას ამბობენ, ხო, ბზეჟინსკიდან დაწყებული, რა ვიცი, ვისთ გაგზელებული, რომ უკრაინის გარეშე რუსეთი არ არის და ვერ იქნება იმპერია. ამიტომ ებღაუჭება უკრაინას, ეს არის მოსახლეობა, ეს არის უზარმაზარი რესურსი, ეს არის იდენტობის, ყალბი იდენტობის, მაგრამ მაინც სოფელი აიღოს და შეინარჩუნოს, მან სამუდამოდ გადაიკიდა. მაგას ვამბობ, ანუ მან შექმნა ახალი უკრაინული იდენტობა, რომლის ქვაკუთხედი არის რუსის სიძულვილი. რომლის ქვაკუთხედი არის ის, რომ მე არ ვარ რუსი, არ მხოლოდ არ ვარ რუსი, მე განსაზღვრავს ის
რომ მე ვარ ანტირუსი. აი ეს არის უკრაინული ახალი იდენტობა და ეს მოახერხა რუსმა. ეს მოახერხა პუტინმა. ამას არაფერი არ შეცვლის. 100-200 წელი უნდა გავიდეს ალბათ რომ ეს რაღაცა თვალსაზრისით მოირღვეს. შესაბამისად რუსეთმა აი ამ ტიპის მარცხი უკვე განიცადა. ეხლა შეუძლია წავიდეს და კამჩატკაზე და ჩუკოტკაზე დაიცვას თავისი ბაზები უკრაინული დრონებისგან, ვინაიდან იქ უფეთქებენ უკვე სტრატეგიულ ბომბდამშენებს უკრაინელები. შესაბამისად ის, რასაც ჩვენ ვხედავთ, არის იმპერიის აბსოლუტურად ვეთანხმები შენ შეფასებას, იმპერიის ბოლო სერია, ანუ მარცხის ბოლო სერია. ეპილოგი, ხო? ეპილოგია, ხო, ხა იმპერიების აღზევება და დაცემა ესეთი მარტივი არ არის. ხშირად ხდება მათი აღზევება საუკუნეების მანძილზე და მე რამდენიმე 10 წელი ჭირდება ხოლმე მათ განლევას და გაქრობას. ასე იყო რომის იმპერია, ასე იყო ბიზანტია. ეს იმპერია რუსეთისა, როგორც მე ვაფასებ ყოველ შემთხვევაში, ინგრევა რუსეთისა, ინგრევა გაცილებით უფრო მძიმედ, ვიდრე 90-იანების დასაწყისში დაინგრა ის იმპერია, რომელსაც მე და შენ, ჩვენ ყველანი იმ თაობის წარმომადგენლები ვებრძოლდით და ვუპირისპირდებოდით. გულისხმობ საბჭოთა კავშირს. ეს იმპერია ბევრად მეტად იქნევს კუდს, მაგრამ რაც უფრო მეტად იქნევს კუდს, ეს თეორიაც ალბათ საფუძვლიანია, მით უფრო მეტად დამარცხდება და დანარცხდება ეს იმპერია, მით უფრო სასტიკი იქნება მისი დამარცხება. ეხლა ერთი კითხვა, აი მე მესმის რომ არ გინახავს თავიდან ბოლომდე, მაგრამ აკი ვთქვით რომ ფრაგმენტები შეიძლება ნახე. მაგალითად ნახე თუ არა რა უთხრა რომ შეხვდა პრემიერ ფიცოს პრეზიდენტი პუტინი და რა უთხრა მიაქცია თუ არა ამას ყურადღება. იცი რა უთხრა? მე გეტყვი. ყველაფერმა მშვიდად ჩაიარა. ეს უკვე არის, ეხლა ეს კადრი რო გაიპარება, ან არ გაიპარება და შეგნებულად გაუშვებენ. წითელ მოედანზე ყველაფერი კარგად დასრულდა ომში. ანუ არ დაუბომბივათო წითელი მოედანი უკრაინელებს. მე ხა რაღაცა მას წინასწარ მეტყველებამდე არ მივდივარ ცხადია, მაგრამ მე სულაც არ გამოვრიცხავ რომ რომელიღაც ეტაპზე პრეზიდენტმა ზელენსკიმ იმგვარი განკარგულება სულაც არ გამოსცეს, როგორც გამოსცა. მაინც და მაინც 9 მაისს კი არა 2027 წლის, არამედ ზოგადად აღარ იყოს რაღაცა ბარიერები უკრაინისათვის, მით უფრო თუ რუსეთი კიდევ და კიდევ არაადეკვატური იქნება. სხვა შორის პუტინმა თქვა რომ ნებისმიერ ქალაქში შევხვდებიო. იქით ეხვეწება თითქოს, ესე ჩანს ყოველ შემთხვევაში. მე მაინც დაამატა რომ რუსეთში ჩამოვიდნენ, ანუ შუამავალი ქვეყნის ხო, ან შუამავალი ქვეყნის ქვეყანაში მოხდეს შედგეს ეს შეხვედრაო. პუტინ თუ ნახე, პუტინს თუ დააკვირდი. აი ეს დაბერებული, მოღლილი, აღარ ასხივებს იმ გამარჯვებას, იმ სულისკვეთებას, რომ ბუნკერის ვითხარ, როგორც მას უკრაინელები ეძახიან. მოკლედ ეს ომი, როგორ ფიქრობ, სრულდება ასე, შენც გაიმარჯვე, მეც გავიმარჯვე, მანაც გაიმარჯვა და მანაც გაიმარჯვა თუ ერთ-ერთის კაპიტულაციით? ხო, კაპიტულაცია ხმამაღალი ტერმინია და ამ ეტაპზე ამ ტერმინზე მაგრამ ისტორიული თვალსაზრისით ეს ომი ფრით ვერ დასრულდება, ხო? ანუ შენც მოიგე, მეც მოვიგე, დავიშალე და გავაგზავნე, ესე ვერ მოხდება. პუტინმა საკუთარი თავი ისეთ სპირალში შეიყვანა, საიდანაც გამოსავალი არ არსებობს. მანან უნდა აღადგინოს იმპერია. ან მას საკუთარი გარემოცვა შეჭამს, აი ვირთხებივით გამოცვიდებიან და შეჭამენ მას, როგორც რუსეთში არაერთხელ მომხდარა. შიდა გადატრიალება, შიდა ქაოსი, არეულობა, ვინაიდან აქედან ახლა რიტორიკული გამოსავალი არ არსებობს, ხო? მან ვიმეორებ, ან უნდა აღადგინოს იმპერია და ამის შანსი ნულის ტოლია, ახლა თუ რა ვიცი, ზოგიერთი სახელმწიფო პირდაპირ მის ხარეს თუ არ ჩაერთვება ომში, ან ის რომ შეჩერდეს ომი და მას ამიტომ არ უნდა ომი შეჩერება, რომ შეჩერდეს ომი, გარდაუვლად მივა იმ მოვლენების ბოლომდე, რომელიც გამოიწვევს რუსეთის იმპერიის დანგრევას. ხარა როცა ვსაუბრობთ რუსეთის იმპერიაზე, კიდე ერთხელ მინდა ჩვენ ტელემაყურებელს უბრალოდ გავახსენო, მათ შორის აი ხელისუფლების პროპაგანდით დაბრმავებულებს გავახსენო, რასთან გვაქვს საქმე. წეღან რომ ვახსენე გერმანელების ეთნოწმენდა, ეს უბრალოდ ეთნოწმენდა ხო არ ყოფილა. ძალიან ნათელია ვიზუალურ დონეზეც კი ცივილიზაციური უფსკრული, ზოგადად ცივილიზაციასა და რუსულ სამყაროს შორის. აი იყო ესეთი ქალაქი, დიდი ქალაქი კენიგსბერგი. კანტის ქალაქი, საიდანაც კანტი არ გასულა მთელი თავის ცხოვრების მანძილზე, ხო? დღევანდელი კალინინგრადი. დღევანდელი კალინინგრადი. აი უბრალოდ ფოტოებზე შეგვიძლია ვნახოთ რა იყო და რა არის.
იყო დიდი ცივილიზაციის მქონე ქალაქი, ლამაზი, დახუნძლული არქიტექტურული ძეგლებით, დიდი კულტურის მატარებელი და ეხლა არის სამხედრო ბაზა. რეალურად არის სამხედრო ბაზა, სადაც რამდენიმე წლის წინ ერთ-ერთ დიდ ქალაქში ცხელი წყალი გამოელია და მოსახლეობამ გამართა დემონსტრაცია იმის მოთხოვნით, რომ ქალაქის აბანოში მაინც მოგვეცით ცხელი წყალიო, რომ თვეში ერთხელ დავიბანოთ. აი ეს არის რუსეთი და ეს არის ცივილიზაცია. თან აუხსნათ მაყურებელს აუხსნათ, რომ შუაგულ რასტიშტოს, მაგრამ აი ევროპაშია ინტეგრირებული გეოგრაფიულად ეს კალინინგრადი არის ევროპის ნაწილი თუ შეიძლება აი ევროპაშია ჩასმული ასე. კი ბატონო. ხო და ანუ შესაბამისად ახლა ჩვენთვის ის არჩევანი რომელი გვირჩევნია უბრალოდ მართლა შეურაცხყოფელია. ან იმაზე საუბარი რომ ჩვენ რუსეთთან რამე გვაკავშირებს, ჩვენი ნებით არაფერი არ გვაკავშირებს, ჩვენი ისტორიის რაღაც ეტაპზე, ძალიან ადრეულ ეტაპზე რუსეთთან ურთიერთობის არსებობდა ილუზია რომ შეიძლებოდა ეს ყოფილიყო ის სახელმწიფო, რომელთანაც ჩვენ დავმოყრდებოდით, მოკავშირეობა გვექნებოდა, მაგრამ ეს ილუზიები მალევე ამოიწურა. პირველივე წელს თუ მაინც 1793 უნდა ვახსენო, არც ვიცი უნდა ვახსენო თუ არა, პირველივე წელს ან 1794-ში თლად გულახდილები კი არა ბოლომდე სიმართლე ვთქვათ, უკაცრავად ამ სიტყვის გადაგვაგდეს, გვაყირავეს. მანამდე ტოტლებენმა გვაყირავა. სომში ანუ სინამდვილეში რუსეთმა რა ქნა? რუსეთმა ჩვენ შეგვაგულიანა გვაიძულა რომ გადაგვედგა რამდენიმე ისეთი ნაბიჯი რომელიც ჩვენ მეზობლებს რომელთანაც ძალიან კარგი ურთიერთობა, კარგი თუ არა რაღაცა ტიპის სტატუს კო ქონდა უკვე შენარჩუნებული, ჩვენი ძალა პროექცირებული იყო, ანუ ერეკლეს ქართკახეთი იყო დღევანდელი ქართკახეთის ორმაგი ზომა, მოდი ასე ვთქვა, ბევრად უფრო დიდი იყო ვიდრე დღევანდელი ქართკახეთია და რუსეთმა გვაიძულა რაღაცა ტიპის დაპირისპირებაზე წავსულიყავით, მე მიუხედავად დაპირებისა არ დაგვეხმარა, დაელოდა როდის დავისუსტი, დაელოდა და როდის გამოვიფიტეთ და მე შემოვიდა და უომრად არ ქვია ამას, მაგრამ თითქმის უომრად დაიკავა ის, რასაც ჩვენ შევებრძოლებოდით, ისინი რომ ერთმორწმუნეებად არ მიგვეღო. ესეც იყო მისი სატყუარა და ამაზე სხვა შორის დაწერილია საკმაოდ ცლად, როგორ იყო ეს ერთმორწმუნეობის თემა რუსული სპეცსამსახურების მიერ შემოგდებული სატყუარა ჯერ კიდევ მე-18 საუკუნის ბოლოს, რომლის მიზანი იყო რომ ჩვენ მოვედუნებინეთ და ჩვენ რუსეთი არ მიგვეღო მტრად, რომელიც ის სინამდვილეში იყო. შესაბამისად საუბარი რუსეთზე დღეს ანუ მისმისაზე ეხლა ერთი კითხვა მაქვს და უცნაური. შეცდომა ხო დაგიშვიათ ცხოვრებაში, მაგრამ შეცდომა რომ დაგიშვიათ თვითკრიტიკული ყოფილხართ, გაგიანალიზებიათ, გამოგისწორებიათ, ყოველ შემთხვევაში ცდილობა არ დაგიკლიათ და ასე განვითარებულა მოქალაქე ზააზა ბიბლაშვილი. მე კიდე დაუშვია შეცდომა ალბათ, მაგრამ ისიც გამოუსწორებია არ ყოველ შემთხვევაში უშეცდომო არავინა. როდესაც ქართული ოცნება უშვებს შეცდომას, ჩემი მოსაზრებით, ჩემი შეფასებით, ის თვითკრიტიკული სულაც არ არის. ხანდახანზე ხშირად ის ვერც ხვდება, რომ მის მიერ გადადგმული ნაბიჯი შეცდომიანი ნაბიჯია, შეცდომაა როგორც ასეთი. და მაინც უყურებს რა გეოპოლიტიკურ ვითარებას გარშემო, ახლო აღმოსავლეთს, განსაკუთრებით უკრაინას, რუსეთის მარცხ ამ აღლუმს თუნდაც რომელიც ყველა აღლომად წოდებულს, ფეიქ აღლომს. წესით ქართული ოცნება ხომ უნდა დაფიქრდეს და თქვას, რომ მე ამ 4 ნახევარი წლის განმავლობაში მინიმუმ ვუშვებდი შეცდომას. და მოდი ახლა აი ნელ-ნელა, მაინც მკვეთრად არა, მაგრამ ნელა-ნელა დავიწყებ გამოსწორებას. ემჩნევა კოჭებში ქართულ ოცნებას, რომ ამისკენ შეიძლება წავიდეს, მიდის არა, შეიძლება წავიდეს. უყურეთ, მე დაგეთახმებით ახლა ნებისმიერი პასუხი სწორია თქვენი, ან ნებისმიერი პასუხი არ არის სწორი, არ ვიცი. მაგრამ ახლა ვიღაცა რო იყოს და თქვას, რომ აი ირაკლი კობახიძე შეხვდა რა ვოლოდიმირ ზელენსკის და ხელი ჩამოვართვა და რაღაცა ურთიერთობა დაიწყო, ეს უკვე არის იმის ნიშანი, რომ ქართული ოცნება თვითკრიტიკულიც არის და იქნება და უკრაინასთან მაინც დაალაგდება. აღარ არის ისეთი რუსული, როგორიც იყო. მე ამას არ გეუბნებით. შეიძლება რომელიმე ოპონენტი კითხავთ. აი თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით. მე იმ ადამიანთა რიცხვს ვეკუთვნი, რომლებიც არ თვლიან, რომ ქართული ოცნება უშვებს შეცდომებს ამ თვალსაზრისით. მის შემდეგი წინ სიტყვა რა იქნება? ჩემი აზრით, ქართული ოცნების ყველა ქმედება არის მიზანმიმართული, თანმიმდევრული და იმ მანდატის გამომხატველი, რომელიც ბიძინა ივანიშვილს თავიდანვე ჰქონდა. ჩვენ გვისაუბრია ამაზე, სხვებსაც საკმაოდ ბევრი უფიქრიათ იმაზე, დღეს რომ გადავახვიოთ და დღევანდელი გადმოსახედიდან გავაანალიზოთ მისი წერილები, მისი გამოსვლები, ძალიან თანმიმდევრულად მიდიოდა
დღევანდლა მოდიოდა დღევანდლამდე. ხო, შესაბამისად, შეცდომა შეიძლება გაიაზროს იმან, ვისაც შეცდომა მოსდის. თუ შენ შეცდომად მიგაჩნია მხოლოდ ტაქტიკურად რაღაცა, დაუშვათ გინდოდა რომ შეგენარჩუნებინა სახე და ვიღაცას ეფიქრა რომ შენ ავტონომების ავტონომიურობა გაქვს და ამ დროს დაიწვირო თურმე მუსეთის ხარ, რუსეთის საცეცი ხარ, ხო? ცხადია, ეს შეცდომაა, ტაქტიკური შეცდომა, მაგრამ რასაც აკეთებენ, მათი გადმოსახედიდან ეს არ არის შეცდომა. მიმართ ხო? აბსოლუტურად თანმიმდევრულები არიან. შეუძლებელია ქართველმა ადამიანმა ილაპარაკოს, იფიქროს ის, რასაც ესენი ლაპარაკობენ და ფიქრობენ. რასაც ესენი აკეთებენ, ხო? დღეს თუ გუშინ იყო ეს განცხადება, პუტინმა პირდაპირ თქვა. უკრაინაში ეს ამბები დაიწყო იმით, რომ უკრაინას მოუნდა ევროკავშირის წევრობაო. სომხეთთან მიმართებაში თქვა კი ეს. და თქვა სომხეთთან მიმართებაში, ხო? ეხლა დავსვათ კითხვა. საქართველოს შემთხვევაში რა ხდება? საქართველოს შემთხვევაში ივანიშვილის რა ვიცი რა დავარქვათ ამათ, ხალხი გვარწმუნებს, რომ ჩვენ გვინდა თურმე ევროპაში, მაგრამ ევროპას არ უნდა თურმე ჩვენი მიღება. ხო ხვდებით რამხელა აბსურდია, ხო? ანუ სინამდვილეში პირდაპირ პუტინისტური დავალებაა, რომ საქართველოს არ მოახდინოს ევროკავშირთან ინტეგრაცია. სადაც პუტინი ამას ვერ ახერხებს და უკვე იმდანაც სუსტია, რომ აი სომხეთსაც კი ეს რაღაცნაირად შორიდან ემუქრება, რომ აბა დაფიქრდით რა იქნება, რა უნახნას სომხეთში. ხო, როგორ პასუხობს სომხეთის ლიდერი, ბოდიში ვიხდე გაწყვეტინებთ. როგორც კი ბზარი შეეპარება, აი თუნდაც ბზარი შეეპარება სომხეთის ლიდერს ხმაში, როგორც კი იტყვის, ან სომხური საზოგადოება იტყვის, რომ პრინციპში იცი პუტინი მართალია, ან მოდი და შეგვეშინდეს, იმიტომ რომ ეს მაინც ძალიან ძლიერი სახელმწიფოა, ან კიდევ უფრო ძლიერი იქნება, ვთქვათ, უკრაინაში ომის დასრულების შემდეგ და ემან და არ დაგვესხა საგე გიუმრის ბაზა აქ, აი თუნდაც ბზარი შეეპარება ხმაში, მყისვე ამასაც კი რუსეთი გამოიყენებს. და ეგრევე უკან წარსულში გადაისვრის სომხეთს. ბიზნე ივანიშვილი სულ რომ უდრტვინველი კი არა, უწოდველი კაცი იყოს, ხო? გაცასი არ არის ცხადია. სულ მინიმუმ იმიტომ, რომ საქართველოს სტრატეგიული არჩევანი ეჭქვეშ დააყენა, ეჭქვეშ. არა მარტო შეცვალა, არამედ თუნდაც ეჭქვეშ დააფიქრა საზოგადოების ერთი ნაწილი. ლიდერს, პოლიტიკურ ელიტას, რასაკვირველია, უზარმაზარი ლოკომოტივის მისია როლი აქვს. დააფიქრა ნებისმიერი ქალაქის, თბილისის, ქუთაისის, ბათუმის ამნიშნულობა აქვს, რომელ ქალაქსა თუ სოფელს დავასახელებ, ხო? და ბიჭო, ისე პრინციპში მართალია ნატოში რო შევიდეთ, შეიძლება დაგვერხეს უკაცრავად ამ სიტყვისთვის. აი ეს კითხვა რომ გააჩინა, ოღონდ გააჩინა მიზანმიმართულად. ეს უკვე არის ზურგში დანის ჩარტყმა ქართული იდენტობისა და სახელმწიფოსათვის. თქვენი კომენტარი. კი ბატონო, მე მახსოვს საუბრები 2012-13-ში მქონდა ჩემ ზოგიერთ მეგობართან, რომელიც იყო საკმაოდ პოზიტიურად გაწყობილი ივანიშვილის დაპირებების მიმართ და აი მახსოვს ერთ-ერთს დაუსვი კითხვა, ეხლა ევრაზიულ კავშირში რო შეგვიყვანოს მეთქი, მაგაზე რა სიტყვით ხო და ანუ ჩემი აზრით კითხე ისეთი რაღაცას აპრიორი მიუღებელი ყოფილი, ხო არის რაღაცეები, რაც განსხვავებას არ ექვემდებარება და მითხრა რომ რა ვიცი, იმსჯელო თუ ამაზეო და არა ბატონებო, არა არის რაღაცეები, რაც არის აქსიომატურად მიუღებელი. არის 8848. ამდენ ვიმჯელოთ ეხლა მე და თქვენ ამაზე, ხო? კი ბატონო. არც ეს შემთხვევაში არის ნაკლებიან მეტი. შესაბამისად არის რაღაცები, რაც უბრალოდ ქართველების ერთმა თაობამ კი არ გადაწყვიტა. ან ვიღაცამ კი არ მისცა ხმა რეფერენდუმზე მაინდა-მაინც. არამედ ჩვენი პოლიტიკური ისტორიული დნმ-ის ნაწილია. ეს არის ევროპელობა. ეს არის ქრისტიანული ცივილიზაციის ნაწილობა, ხო? ნაწილად ყოფნა. და ეს ქრისტიანული ცივილიზაცია რუსეთი არ არის. რუსეთი, რა ვიცი, ხა პატრიარქად ყავთ კაცი, რომელიც არის კონტრაბანდისტი, იყო თამბაქოს, ალკოჰოლის კონტრაბანდაში და 200 წელი მათი ეკლესიის მეთაური, იცით ვინ იყო? ობერ-პროკურორი. ანუ რუსეთის სახელმწიფოს გენერალური პროკურორი იყო რუსული ეკლესიის მეთაური. სინოდს თავმჯდომარეობდა ობერ-პროკურორი. ესენი რა ქრისტიანები ვინ არიან საერთოდ ესე? და იმაში რა ქვია, ცენტრალ წითელ მოედანზე უდევთ ის ლენინის გვამი. ხო, ანუ რა ქრისტიანობაზეა საუბარი? კერთაყვანისმცემლები და სატანისტები თუ ვინმე არიან მართლა სახელმწიფოებრივ დონეზე არიან ესენი, ხო? ჩვენი პოლიტიკური იდენტობა, აი ამ ცნობილი ლაზიკის დებატებიდან, როდესაც გაიმართა, ხო, როდესაც ბიზანტიელებმა მეფე მოგვიკლეს და ის დებატები რო გაიმართა აიეთსა და ფარტად შორის, საით წავიდეთ აღმოსავლეთით და დასავლეთიდან, ეს მე-6 საუკუნის საქართველოა, აი იმ დროიდან მოყოლებული არის ძალიან მარტივად შეჯამებადი. შეიძლება დასავლეთი არ არის სრულყოფილი, შეიძლება დასავლეთს ხშირად რაღაც ეშლება, მაგრამ ჩვენ სხვა არჩევანი არ გაგვაჩნია, და ჩვენი ადგილი ყველანაირად კულტურულად, ისტორიულად არის დასავლეთი. რაც მაშინ იყო ბიზანტია, დღეს ეს არის ევროკავშირი.
ევროკავშირი და სხვადასხვა ბევრი ამბობს. ძალიან შორს არის ევროკავშირის სრულყოფილებისგან. ჩვენ რო ევროკავშირში ვიყოთ, მე პირადად ვიქნებოდი ძალიან ბევრი იმ რაღაცის კრიტიკოსი, რასაც დღეს ევროკავშირი აკეთებს, შიგნით თუ გარეთ. იქნებოდა ეს, რა ვიცი, რეგულაციები, საგარეო პოლიტიკა თუ ასე შემდეგ. მაგრამ იქ ყოფნა არის ჩვენი ისტორიული არჩევანი, სულხან საბას არჩევანი, ილია ჭავჭავაძის არჩევანი, ნიკოლ ნიკოლაძის არჩევანი, ზვიად გამსახურდიას არჩევანი. ქართველების არაერთი თავი 100 წლეულობით ბრძოლის შედეგია. ის რომ ჩვენ ეს გვიდევს კოდად. აი ივანიშვილი პირდაპირ არ გვეუბნება რომ მე რუსეთში მინდაო. იმის ბრალია რომ აი მთელი ამ პროპაგანდის მიუხედავად, ხო, მაინც ვერ ახტება ამას და გვეუბნება რაღაც ქარაგმულად რომ ჩვენ კი გვინდა, მაგრამ ევროპას დაშორდა. რაც სისულელია ეს ყველაფერი. შესაბამისად, ჩვენი ერთადერთი ადგილი არის ევროპა და ნებისმიერი ის მსჯელობა, რომელიც ამაში ეჩვს ბადებს, რომელიც რაღაც კითხვებს სვამს, რომელსაც გადააქვს სტრელკები, ხო, მათენაზე რო ვთქვათ და გეუბნება რომ ოკუპანტი კი არის ის ძმაო, მაგრამ აბა ევროპაში ის კარგია? ჩემი პირველი, მეორე და მეათე პრობლემა არის რუსეთი, არის ოკუპაცია, არის ეთნოწმენდა, არის გენოციდი და მე მინდა რომ ამათგან დავიხსნა თავი. პერსპექტივობა რუსეთთან. ეს ჩიხი რაღაც, აი ჭაობი და აი მათგან რო დავიხსნი თავს, მე ვიდარდებ იმაზე, როგორი რეგულაციები აქვს ევროკავშირს. და ისა რა ქვია, რა ტიპის პრობლემები აქვს შიგნით, ეკონომიკური თუ სულიერი. მაგას გავუმკლავდები. ვინაიდან ევროკავშირს საქართველოში არასდროს ჯარი არ გამოუგზავნია. არასდროს არ ქონია მცდელობა, რომ ჩვენი სახელმწიფოებრიობა წაერთვა, ჩვენი თავისუფლება წაერთვა და რუსები ამას ყოველწლიურად აკეთებენ. ყოველ დღე აკეთებენ. ეხლა რაღა შორს წავიდეთ. ხვალ არის სინოდის ხდომა, რომელზეც ახალი პატრიარქი უნდა აირჩიონ. და რუსეთის მხრიდან ამაზე განცხადება გაკეთდა, გახსოვს ირაკლი? კი. და ვინ გააკეთა ეს განცხადება, გახსოვს? FSB. ანუ ცინიზმიც არის და ცინიზმი ხო შეიძლება რაღაც რუსეთ პატრიარქს გაეკეთებინას განცხადება. საგარეო დაზვერვის უწყებამ გააკეთა. SVR-მა გააკეთა განცხადება, რომ მაგარჩენებში არავინ არ ჩაერიოსო. ხო და რაზე ვლაპარაკობთ საერთოდ? ზაზა ბიბილაშვილი ჩემი სტუმარი იყო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო დიალოგი გამოგვივიდა.